ამ ადამიანმა თავისი ხელით წარმოადგინა ეს კადრები და რომ არა მის მიერ წარმოადგენდა ამ კადრების ის ისე უდანაშაულო იქნებოდა და ჩვენთვის დანარჩენი საზოგადოებისათვის ამ ქმედების შესახებ უცნობი იქნებოდა ეს ერთი მეორე ამ ადამიანის მიერ ამ კადრების წარმოადგენით ხილებული იქნა სისტემური დანაშაული და ჩვენ დავადგინეთ რომ ყველა სასჯელ აღსრულების დაწესებულებაში ხდებოდა მსგავსი რამ ერთი რო თვითონ მოიტანა ეს კადრები და მის გარეშე ჩვენ ამას ვერ გამოვიძიებდით მეორე ამ კადრებმა გადაარჩინა ათასობით პატიმარი მომავალში წამების ცემისაგან და ვიცით იმიტომ რომ 2000 კაცი ყავს დაკითხული რომლებიც მსგავს შემთხვევებს ადასტურებენ ყველა დაწესებულებაში კიდევ რაც მნიშვნელოვანია გედუკაძემ ეს რაც მოიტანა მოიტანა პირადი ანგარების გარეშე მას არანაირი სარგებელი აქედან არ მეუღია და საფრთხეს დაუქვემდებარა თავისი თავი და თავისი ოჯახიც გავცელებული ხმები რომ არ მილიონი აიღო ის რატო ვიცი ვიცით იმიტომ რომ გამოვიციეთ ეს დაკითხეთ ყველა ადამიანი სარგებელი რომელიც ქართულმა საზოგადოებამ სამართალ დაცვითმა ორგანოებმა სასჯელ აღსრულების დაწესებულება მიიღო აი იმ ვიდეო მასალების გავრცელების შედეგად. ეს იყო ის რომ მას შემდეგ რაც ეს ვიდეო მასალები გამოქვეყნდა საქართველოს სასჯელ აღსრულების დაწესებულებებში შეწყდა პრაქტიკულად პატიმართა ცემა, წამება, არაადამიანური მოპყრობა და შეიძლება ითქვას რომ ათასობით პატიმარი რომელიც მომავალში დაექვემდებარებოდა იმ გვარქმედებებს რაც ვიდეო მასალაში არის გავრცელებული გადარჩნენ და მათ ასე ვთქვათ მსგავსი ბედის გაზიარება აღარ მოუწევთ და აღარ უწევთ ეს ყველაზე დიდი დამსახურება არის რაც აი ამ ვიდეო გავრცელებულმა ვიდეო მასალებმა წარმოშვეს ათასობით ადამიანი აი ვინც ასეთ რეჟიმში ცხოვრობდა მომავალში მნიშვნელოვან წილად სწორედ აი ამ კადრების გამოქვეყნების გამო აღარ დაექვემდებარა და აღარ დაექვემდებარება არასოდეს მსგავს პირობებში ყოფნას. ბედუკაძემ ეს ვიდეო მასალა სადაც წამების და არადამიანური მოპყრობის კადრები ამსახველი გადასცა გასავრცელებლად 2011 წლის სექტემბერში. მიაქციეთ ყურადღება რომ 2011 წლის სექტემბერი არის ის პერიოდი როდესაც საქართველოს პოლიტიკურ სივრცეში საერთოდ არანაირი პერსპექტივაც და იმედიც კი არ ჩანს რაიმეს შეცვლის. მე შეგახსენებთ, რომ ივანიშვილმა განცხადება 2011 წლის ოქტომბერში გააკეთა ხელისუფლებაში მოსვლისა და საპარლამენტო არჩევნებში მონაწილეობის მიღების თაობაზე. ანუ, როდესაც ამ ადამიანმა ამ ვიდეო მასალის გადაცემის შესახებ მიიღო გადაწყვეტილება, მას აბსოლუტურად არ შეიძლებოდა ქონოდა გათვლა რაიმე პოლიტიკურ შეღავათზე, ცვლილებაზე და რაც შეიძლებოდა, ვთქვათ, ერთგვარ ქვეტექსტად აღქმულიყო იმისათვის, რომ აი რაღაც ხელსაყრელ დროს ხელსაყრელი ნაბიჯი განახორციელა. ამას აქვს ჩვენთვის მნიშვნელობა, რათა შევაფასოთ ადამიანის მოქმედება. ჩვენ ლადო ბედუკაძის ქმედების შესახებ ყველა ეპიზოდი მოიპოვეთ მხოლოდ იმიტომ, რომ ის წარმოადგინა ლადო ბედუკაძე. არც ერთი ვიდეო კადრი სხვის მიერ არ მიგვიღია. და თავისთავად ისმის კითხვა ხო ადამიანს, რომელმაც წარმოადგინა გაასაჯაროვა, ასე ვთქვათ, ეს ვიდეო მასალა და ასე ვთქვათ, შაჰიდის კამარი შემოიჭირა, ხო? საკუთარი თავის აფეთქების ჩათვლით. მას არაფერი არ რჯიდა, ცალკე აღებული, რომ ვთქვათ, რომ ეს გაეკეთებინა. ის შეიძლებოდა დარჩენილიყო სასჯელ აღსრულების დაწესებულების ჩვეულებრივ თანამშრომლად შეიძლებოდა კარიერაშიც წინსვლა ქონოდა ან სხვა რამ, მაგრამ მან გადადგა სხვა ნაბიჯი და მან საკუთარი თავის მხილებასთან ერთად ამხილა მთლიანად სისტემა. რას დაუქვემდებარა მან პირადად საკუთარი თავი? ეს იყო პირადი საფრთხე. მან კონკრეტულად, როდესაც ეს გადაწყვეტილება მიიღო, საკუთარი თავი დაუქვემდებარა 30 წლით სასჯელის მოხდას ციხეში. მაგრამ არა მარტო უბრალოდ სასჯელის მოხდას ციხეში, დიდი ალბათობით იმავე მეთოდებით სასჯელში სასჯელის მოხდას, როგორი მეთოდებით აი აქ არის აღწერილი. გადიცოდა, როგორ ისჯებოდნენ ადამიანები, რომლებიც სისტემის წინააღმდეგ ამხედრდებოდნენ. ეს არის ყველაზე დიდი
ასე ვთქვათ, საფრთხე, რომელიც ჰქონდა მას და არა მხოლოდ მას, ეს ჰქონდა მისი ოჯახის წევრებსაც. Და არანაირი რწმენა ან იმედი, ვთქვათ, როდესაც ამ კადრების გასაჯაროების გადაწყვეტილება მიიღო თავის დროზე ამ ადამიანმა, არ უნდა ქონოდა, რომ ვთქვათ, პროკურორი გახდებოდა არჩილ კვილაშვილი ან სხვა ვინმე ჩემგვარად მოაზროვნე და ამის იმედზე, ვთქვათ, მას რაღაც გათვლები გაეკეთებინა. Ანუ ეს იყო ის გადაწყვეტილება, რომელიც კონკრეტულად იმ დროს იმ ვითარებაში იყო საფრთხის შემცველი მისთვის. Არა ანგარებითობა, ეს ძალიან მნიშვნელოვანი რამ არის. Ამ ადამიანს არ უვაჭრია აი ამ ვიდეო მასალით და ფული არ გაუკეთები, არ გამხდარა ეს პოლიტიკური ან კომერციული სპეკულაციის საგანი.